ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომრის მოადგილედ გია აბულაძის კანდიდატურას დაუჭირეს მხარი. გადაწყვეტილება დღეს აჭარის უმაღლესი საბჭოს ბიუროს სხდომაზე მიიღეს. თავად აბულაძე სხდომას არც ამჯერად ესწრებოდა. ბიურომ დღესვე იმსჯელა ქონების მართვისა და განკარგვის შესახებ კანონში ცვლილებების შეტანაზე. Კერძოდ განიხილა პროექტი, რომლის მიხედვითაც თუკი კერძო პირი დააზიანებს საჯარო უწყების ბალანსზე არსებულ ქონებას, მოუწევს ზარალის ანაზღაურება დათქმულ ვადაში. ბიუროს შემადგენლობამ განიხილა 2021 წლის ორი კვარტლის ბიუჯეტის შესრულების საკითხიც. Biugeti არის დამაკმაყოფილებლად შესრულებული და შეუსრულებლების პროგრამებს წარმოადგენს, მხოლოდ ის პროგრამები, სადაც ძირითადად თავშეყრის საჭიროებები იყო გათვალისწინებული და პანდემიიდან გამომდინარე ამდაგვარი აქტივობები არ ტარდება. Მეორე საკითხს წარმოადგენს აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის ქონების მართვისა და განკარგვის კანონპროექტში ცვლილების შეტანა, რომლითაც განისაზღვრება კონკრეტულ ნივთებზე და საგნებზე ძირითად საშუალებები მფლობელების განსაზღვრა და მათზე პასუხისმგებლობის დაკისრება იმ შემთხვევაში, თუ მოხდება ნივთების დაზიანება მათი მფლობელობის პერიოდში. ჩვენმა გუნდმა განახორციელა წინამოწევაში რეგლამენტში ცვლილება, რითაც ოპოზიციას კანონის შესაბამისად აქვს მინიჭებული კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილის პოზიცია. იმედია, რომ ყველა იმ საკითხთან დაკავშირებით, რომელიც არის კომიტეტში და ზოგადად ადამიანის უფლებათა საკითხთან მიმართებაში, რაც რეგიონში და ქვეყანაში არსებობს, ბატონგია ჩაერთვება ამ კუთხით. Სამწუხაროა, რომ ჯერჯერობით ის, როგორც დეპუტატი, არ გამოჩენილა.